უნდა გააკეთოს ბატონო შალვა, რა უნდა გააკეთოს ყველა იმ ადამიანმა, ვინც შეიძინა სადღაც ჯეტურის ავტომობილები, არა აქვს მნიშვნელობა. ჯეტურის სახელი ჩვენთვის ბევრ რამის თქმელია. აი რა უნდა ქნას იმ ადამიანებმა, რომლებმაც შეიძინეს ეს ავტომობილი უკვე თქვენ როგორც ამბობთ, შეღებილი. კი ბატონო, რა უნდა ქნას, მარტივი გამოსავალია, მოიყვანოს ჩვენთან და მიიღებს ოფიციალურ დასმას, სად არის ეს ავტომობილი წარმოებული და რა მდგომარეობაშია. თუ მაინც და მაინც არ მოიყვანს ჩვენთან, ნებისმიერ ცენტრში შეუძლია ამის შემოწმება, მაგრამ რეალური ინფორმაციის მიღება მხოლოდ ჩვენთან არის შესაძლებელი და ამასთანავე დავამატებ, რომ ეს ორგანიზაციები ცდილობენ ჩვენ მუშაობაში ხელი შეგვიშალონ, გარდა იმისა, რომ მოსახლეობას ატყუებენ, ხდება ხელმძღვანელობისთვის, ჯეტურის ცენტრალური ხელმძღვანელობისთვის ცრუ ინფორმაციის მიცემა და ფიქრობენ, რომ რაღაცით ხელს შეგვიშლიან, რაც რა თქმა უნდა არ გამოუვათ, იმიტომ რომ ჯეტურის ხელმძღვანელობამ კარგად იცის მათე მოტორსმა რამდენ მილიონიანი ინვესტიცია გააკეთა, რა სამუშაოები ჩაატარა და დღეს მათე მოტორსის დამსახურებაა, რომ ჯეტური ესეთი პოპულარული და ცნობადი ბრენდია, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. აი ამ ადამიანებმა, ვინც ქუჩა-ქუჩა ჯეტურს ყიდის, მიაწოდეს ქარხანას ინფორმაცია, რომ ჩვენ თითქოს და რაღაც რა მიაწოდეს. არ ვიცი, უნდოდათ რაღაც ხარვეზები ეპოვათ, რა ხარვეზებსაც ჩვენ ვერ მიიღეს აგერ შედეგი. მიიღეს უკვე შედეგი.